ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტზე პოლიტიკოსები ხელმოწერას განაგრძობენ. სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად დღეს 21 აპრილს ამ დოკუმენტს ხელი მოაწერეს სტრატეგია აღმაშენებლის წევრებმა თეონა აქუბარდიამ და პაატა მანჯგალაძემ, ევროპელი სოციალისტების წარმომადგენლებმა ავთანდილ ენუქიძემ და გელა მიქაძემ, ასევე ლელოს საარჩევნო სიის წევრმა დავით უსუფაშვილმა. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მიღწეული შეთანხმების პროცესში აჯამა. Სულ რამდენიმე დღეში თქვენ თვითონ ნახავთ, რომ ჩვენი პოზიცია არის სწორი პოზიცია, ჩვენი პოზიციით და გადაწყვეტილებით ნიკამელია იქნება თავისუფალი, ის გამოვა ასე ვთქვათ საპატიმრო დაწესებულებიდან, ის შემოვა პარლამენტში და გააგრძელებს საპარლამენტო საქმიანობას. ლეიბორისტული პარტია ერთ-ერთია, რომელიც შემოთავაზებულ დოკუმენტს ხელს არ აწერს. შალვანათელაშვილი მიიჩნევს, რომ ოპოზიციის მხრიდან შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერის საკითხის განხილვაც კი არასწორია. ევროპული საქართველოს წევრს ლაშა დამენიას კი იმედი არ აქვს, რომ ქართული ოცნების მართველობის პირობებში დოკუმენტის პუნქტები შესრულდება. Თუ ქართულ ოცნებას უნდა თავისივე ხელმოწერილ დოკუმენტზე მიღებული იქნეს შედეგები, ამ შედეგების მიღწევა მას შეუძლია თავისუფლად, ამიტომ აქ სხვა გზის ძებნა ფაქტიურად გამორიცხული. ოპოზიცია არ ეთანხმება, მთლიანობაში ეთანხმება ის ნაწილი, რომელმაც ხელი მოაწერა, ამიტომ სწორედ ეგ იყო გასაკეთებელი, რომ სანამ ამ ხელშეკრულებას ხელს აწერ დეტალები მანამდე უნდა ყოფილიყო გარკვეული. შარლ მიშელი საქართველოს 20 აპრილს ეწვია და 21 აპრილს გაემგზავრა. საქართველოს დატოვებამდე კი სოციალური ქსელის გვერდზე განცხადება გაავრცელა. შარლ მიშელმა საქართველოს შეთანხმების მიღწევა მიულოცა და პოლიტიკურ ლიდერებს მადლობა გადაუხადა. მისივე თქმით, ახლა ქართველი პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაა, რომ ეს შეთანხმება შესრულდეს. შარლ მიშელის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტზე საუბრობენ მმართველ პარტიაშიც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ დოკუმენტზე ხელმოწერით მათ შექმნეს ყველა ის წინაპირობა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკამელიას საპატიმროდან გამოსვლის საკითხი. ევროკავშირი მზად არის, რომ გადაიხადოს გირაო და მე მიყვირს, რომ ამ შემთხვევაში ნიკამელია თუ ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო, ვინც არის მის გარშემო შემოკრებილი, უარ საცხადებენ, რომ მიიღონ ეს ნაბიჯი, რომელსაც დგამს ევროკავშირი. ესეც ჩვენი კომპრომისული გადაწყვეტილება იყო, რომ გამოდის, რომ ფაქტობრივად უნდა შევიწყალოთ ამ შემთხვევაში ნიკამელია, პატიების აქტია პარლამენტის გარკვეულწილად. ამ ამნისტიასაც სავარაუდოდ ის არასამართლია, ან თუ სავარაუდოდ და არ ვიცი, აპირებს თუ არა დაეთანხმოს საბოლოო ჯამში ამ ამნისტიას და მიიღოს თუ არა ეს ამნისტია, ეს ბოლოს და ბოლოს არის მისი გადასაწყვეტი. შარლ მიშელის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტს ამ დროისთვის ხელს არ აწერს ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და ლეიბორისტული პარტია. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.